Norch Mkhatvarta pleneri ჩემი ქუთაისი დღეს ქალაქის ცენტრალურ ბაღში გაიმართა. მასში მონაწილეობა გიორგი მაისურაძის სახელობის სამხატვრო სკოლის აღსაზრდელებმა მიიღეს. 50-მდე მოსწავლე ქუთაისთან და ბავშვთა დღესთან ასოცირებულ ნახატებს ადგილზე ქმნიდა. ბავშვთა დაცვის დღისადმი მიძღვნილი ყველა ღონისძიება ქუთაისის მერიის მიერაა ორგანიზებული. ხატავთ პლენერზე ეტიუდის სახით დღევანდელ დღესთან მიძღვნილ ნამუშევრებს. თითქმის მთელი სკოლა იღებს მონაწილეობას და მუშაობენ ტილოზე, ტემპერით, ზეთის აღებავებით, გუაშებით. გვიმრავლოს ღმერთმა ესეთი თაობა, ამ ქალაქს ალამაზებენ და ამშვენიერებენ. მე ვასრულებ ნამუშევარს დებიის ხნელები და იმიტომ გადაწყვიტეს და მეხატარა ქუთაისის ერთ-ერთი მშვენება, ასე ვთქვათ, და ქუთაისის აღორძინებაში და სახელის გავრცელებაში შეიტანეს წვრილი. ხო და თან თემა იყო ასეთი, რომ ქუთაისის ხედები უნდა დაგვეხატა და ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი ადგილია ეს. გადავწყვიტე პატარა ბავშვის გადახატვა, რადგან პატარა ბავშვები ანგელოზებივით არიან და გვახარებენ ყოველ დღე. ჩემს ნახატისთვის აკრეს ვიყენებ და ცოტა გუაშსაც ვურევ რა, კარგი თბილი ფერები რომ დავადო.